ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ბრუნდებით უკვე სტუმრებთან ერთად. თბილისში მიმდინარეობს WorldSkills Georgia-ს რიგით მესამე ეროვნული შეჯიბრი ექვს პროფესიაში, რომელიც გახლავთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ერთობლივი პროექტი. მიზნით პოპულარიზაცია გაუწიოს პროფესიულ განათლებას, გააუმჯობესოს ხარისხი და რა თქმა უნდა მიუახლოვდეს საერთაშორისო სტანდარტებს. და დეტალებს ამ ყველაფრის შესახებ ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობს, წარმოგიდგენთ მათ WorldSkills International პრეზიდენტი ბატონი საიმონ ბარტლი, რომელიც სპეციალურად ჩამოგზავნდა შეჯიბრზე დასასწრებად და ასევე ჩვენი სტუმარია განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი ქალბატონი თამარ სანიკიძე. დილომშვიდობისათვის დილომშვიდობისათვის მადლობა სტუმრობისთვის. უკვე მესამე ტარდება აღნიშნული შეჯიბრი, უკვე აღნიშნა ეს ყველაფერი ოთარმა, მაგრამ ალბათ ეს იმას ნიშნავს, რომ ამართლებს ის დასახულ მიზანს, თუ გეთანხმებით ჩვენს ამ მოსაზრებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ ის რასაც ვაკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რომ ის რასაც სწავლობენ, მისი დემონსტრაცია მოახდინონ არა მხოლოდ ეროვნულ დონეზე, არამედ თქვენით, რომ ეს რეალურად შესარჩევი ტურია იმისთვის, რომ საერთაშორისო შეჯიბრზე გაემგზავრონ, ხოლო იქ უკვე მათთვის არის ყველაფერი ხელმისაწვდომი, უზარმაზარი გამოცდილება, ნახვა ზუსტად იმ სტანდარტებისა, რომლის მიხედვითაც WorldSkills International მუშაობს, შემდეგ არის ამ გამოცდილების წამოღება და აქ დანერგვა. და ზოგადად პროფესიული განათლება მთელ მსოფლიოში მართლა ძალიან პოპულარულია და თქვენ რომ შეგახედათ ერთი თვალით რა ხდება ამ WorldSkills International-ზე, აი ნახავთ რამდენად შეიძლება აქაც მოახდინოთ და ვიმუშაოთ იმისთვის, რომ მართლა გახდეს პოპულარული და ამ სიკეთეზე ხელი მიუწოდებოდეს ყველა ახალგაზრდას თანაბრად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე გვაქვს დღეს. და რამდენ პროფესიაში მიმდინარეობს ეს? 6 პროფესია გვაქვს. და რა პროფესიებია ეს? ეს არის ვებ დიზაინი, გრაფიკული დიზაინი, ეს არის სარესტორნო საქმე, სამზარეულო საქმე, კულინარია და საპარიკმახერო საქმე. ეს პროფესიები შევარჩიეთ იმის გამო, რომ აქ უფრო მყარად ვარ და უფრო ახლოს ვარ, ასე ვთქვათ, იმ სტანდარტებთან და იმ მოთხოვნებთან, რომელსაც გვიყენებს WorldSkills International. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნელ-ნელა გავზარდოთ ჩვენ თვითონ პროფესიების რაოდენობა, სადაც წარმოვადგენთ უკვე ჩვენს ახალგაზრდებს, ასე რომ ამაზეც სამუშაო გვაქვს. აი საერთაშორისო სტანდარტები არაერთხელ ახსენეთ უკვე და ალბათ ბატონი საიმონი უფრო კარგად გვეტყოს ამ ყველაფრის შესახებ, რა შემდგომარეობს ეს სტანდარტები და რას უნდა აკმაყოფილებდეს ის მონაწილე, რომელიც საერთაშორისო ასპარეზზე შეიძლება რომ წარდგეს ამ შეჯიბრზე. What happens around the world? Rats mint xteba mtelsam soplioshi da titol kweqanashi gachnia titol kweqanas tavisi standardi ganatlebatsan dakavshirebit akhalgazebis shemtkhovashi igive gakhlavt sakartvelos shemtkhovashi tunts aga standardebi ganskhaldeba WorldSkills-shi chven gamtsatsvat umagles dones titoeulis sferosi romelis ukve khalbatonma tamarma moixsen da chven ertad vuqret tavs im testebs im standardebs romlebits ikneba efekturi sakartvelos ის რომ კონკურენცია გაუწიოს სხვა ქვეყნებს, იქნება ეს შეერთებული შტატები, არგენტინა თუ სხვა ქვეყნები, ეს გახლავთ მთავარი ტოპ სტანდარტები თავის მსოფლიოში, იქნება ეს სხვადასხვა პროფესიული მიმართულებები, ჩვენ მოგვეთხოვება რომ დააკმაყოფილოთ WorldSkills-ის სტანდარტები და სწორედ ამ მიზნით საქართველოს ახალგაზრდობას კონკურენცია უნდა გაუწიოს სხვა ქვეყნებს. აი მიიღო მონაწილეობა ადამიანმა, გაიმარჯვა, გახდა წარმატებული. აი შემდეგ რა პერსპექტივები ეხსნება მას? ანუ აი რა პრიზი არის, დასაქმებას პირდებით თუ აი როგორ ხდება ეს ყველაფერი? ჩვენი გადმოსახედიდან ეს არის პირველ რიგში შესაძლებლობა, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა ასეთ შეჯიბრში. და ზოგადად WorldSkills-ის სლოგანი არის, რომ მონაწილეობა უკვე ჩემპიონობას უდრის. იმდენად რთულია იქ დავალებები. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, რომელიც იქიდან ბრუნდება, მას ყველანაირი შესაძლებლობა აქვს იმისათვის, რომ კარგი დასაქმების ადგილიც იპოვოს და შესაძლებელია თვითონვე გახდეს დამსაქმებელიც. და ამისი მაგალითები გვაქვს ჩვენ. წინა წლებში მიუხედავად იმისა, რომ თქვა საპრიზო ადგილები ვერ დავიკავეთ, მაგალითად ერთ შეჯიბრში 10-ში მოხვდით, შემდეგ იყო სხვადასხვა ნომინაციები, სადაც შეძლეს და ჩვენმა ქართულმა სტუდენტებმა გაიმარჯვეს და დღეს რო ნახოთ თქვენი ახალგაზრდები, ისინი სხვა ადამიანები არიან. მართლა აბსოლუტურად სხვა ადამიანები არიან.
არიან, ისინი მუშაობენ, ზოგიერთი დამსაქმებელიც არის და ისინი გახდნენ წარმატებულები. სახელმწიფო და ჩვენ ამ შემთხვევაში ვაჩვენთ იმ შესაძლებლობას, რომ ახალგაზრდებმა ამ, ასე ვთქვათ, დონეს მიაღწიონ და ეს გამოიყენონ უკვე თავისთვის, პირადად კომპანიებისთვის, სადაც არიან დასაქმებულები. იქაც ხომ ინერგება ეს სტანდარტი, უკვე ეს მაღალი დონის სტანდარტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის ხელშეწყობას ვახდენთ ჩვენ. მონაწილეობა ძალიან კარგია, თუმცა ალბათ ყველა საინტერესებს, როგორ ფასდებიან ისინი, რა კრიტერიუმებით აფასებს ეგრეთ წოდებული ჟიური? What we do as WorldSkills International. WorldSkills International ქმნის იმ აქტივობებს ჩვენი საერთაშორისო წევრებისთვის. ჩვენ უკვე ყავს 35 წევრი და უკვე 36 წევრი გახლავთ საქართველოს. ჩვენ ვავითარებთ ძალიან სერიოზულ საერთაშორისო შეჯიბრებას, რომელიც იქნება ძალიან ეფექტური საქართველოს ახალგაზრდებისთვის. არსებობს სტანდარტები WorldSkills-ში და ჩვენ გსურს, რომ თქვენ საუკეთესო ახალგაზრდებმა მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურენციაში. ერთ-ერთი კრიტერიუმი გახლავთ ის, რომ ისინი უნდა იყვნენ ახალგაზრდები, ან 23 წლამდე გახლავთ აუცილებელი, რომ იყვნენ, რათა მონაწილეობა მიიღონ შეჯიბრებაში. აბუდაბიში ტარდება, ჩატარდა ეს ოქტომბერში და ჩვენ მოველოდით, რომ ახალგაზრდები 22 წლამდე საუკეთესო წარმოაჩენ საქართველოს, რათა კონკურენცია გაუწიონ სხვა ქვეყნებს, მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან. რა თქმა უნდა, იქ არის შეფასების კრიტერიუმები უკვე იმ სტანდარტებთან მიმართებაში, რომელიც იქ არსებობს დადგენილი. და ჩვენ ასევე არამხოლოდ ჩვენ ახალგაზრდებს უშვებთ, მათ მიყვებათ ხელმძღვანელი ინსტრუქტორი, რომელიც როგორც სხვა ქვეყნის ინსტრუქტორები, მაღალი პროფესიონალი მართლაც, ადევნებენ თვალყურს, როგორ მიმდინარეობს შეჯიბრი, მონაწილეობას ხებულობენ შეფასებაში, ოღონდ ის არავითარ შემთხვევაში არაფასებს თავის წარმომადგენელს. ამიტომ ნებისმიერი ინტერესთა კონფლიქტი, ყველაფერი გამორიცხულია, პროცესები გამჭვირვალეა, რა თქმა უნდა, დროსა აქვს მნიშვნელობა, გარკვეული დრო აქვთ მიცემული, რომ უნდა ჩაეტიოთ, და შემდეგ ის შეფასების კრიტერიუმები, რომელთაც ისინი შეფასდებიან სწორედ ასეთ საერთაშორისო ექსპერტების მიერ. ქავდონ თამარ, მონაწილეობა ყველას შეუძლია მიიღოს, ან როგორ ირჩევიან ეს კონკურსანტები? ყველა შეუძლია, ამას საჯაროდ ვაცხადებთ. ანუ მხოლოდ სურვილი არის. რა თქმა უნდა, აქ არის სურვილი. ჩვენ რა სწორება გვაქვს, რა თქმა უნდა, სტუდენტებს, ვინც კოლეჯებში სწავლობს, მაგრამ ამით არ შემოიფარგლება. შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ასაკობრივი ზღვარი იქნება დასახელებული, გააკეთოს განაცხადი და შემდეგ უკვე ეროვნულ ჩემპიონატში დაამტკიცოს მისი კვალიფიკაცია. და რა ზღვარია ეს? რა საკამდე შეიძლება? 23 წლამდე. 23 წლამდე. 23 წლამდე ნებისმიერ ახალგაზრდას. მე და შენ ვეღარ დავალ, მაგრამ გამორიცხულე. მართლაც არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა და უბრალოდ მართლა მინდა, რომ ყველა მიცოდეს. იცის დღეს სტუდენტობა, მიცის ახალგაზრდობა, მიცის, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ეს თითოეული ოჯახის ყურამდე მივიტანოთ, რომ პროფესიული განათლებაში უნდა ჩაერთონ ახალგაზრდები. აი, ზოგადად ამ WorldSkills International-ის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია რომ მივცეთ ჩვენს მაყურებელს, ალბათ ბატონი საიმონი უფრო კარგად მოგვიყვება. 3 წელია საქართველოს ჩაერთო ამ ყველაფერში, მაგრამ მისი ისტორია ვიცით, რომ ძალიან დიდი არის და მოკლედ რომ გითხრათ, აი, რამდენი წელი არსებობს ეს შეჯიბრი და ამ ყველაფერს შესახებ. Competitions raise standards. შეჯიბრება გააჩნია თავისი სტანდარტი, საშუალებას აძლევს ადამიანს, რომ წარმოადგინოს საკუთარი თავი უმაღლესად და გაუმჯობესოს თავისი უნარჩვები, ვიდრე ის ფლობდა აქამდე. სწორედ ამიტომ WorldSkills International გახლავთ ერთგვარი ოლიმპიადა, რათა დაადგინოს ახალგაზრდების უნარჩვები, უფრო მეტი ცოდნა შესძინოს მათ და არ გახლავთ და მაინც აუცილებელი მიზანი იმისა, რომ რაღაც გამარჯვებული შედგეს მხოლოდ და რაღაც ოქროს მედალი მოიპოვოს. მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ როცა ახალგაზრდა თავის ქვეყანაში ბრუნდება, მან თავისი შეთვისებული უნარჩვები საუკეთესოდ გამოიყენოს მრეწველობაში, ბიზნესში, კომერციაში, რომელიც თავისთავად საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობს
საშ რომითი სამუშაო ძალის გაძლიერებას და ასევე თავისი თემის და ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ახალგაზრდები, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი გააჩნია, ასევე ბიზნესი წარმოადგენლებს, რომელსაც ჭირდება ძალიან უნარიანი ახალგაზრდები სამომავლო სამუშაოდ, რომ თავი მოუყაროთ ამ ადამიანებს. და სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ, თუმდაც მაგალითად ტექნიკოსი, რომლებიც მილების შემკეთებელი გახლავთ, თუ მან უნდა სათანადო უნარჩვევები არ გამოიმუშავა, ის ვერასდროს იპოვის სამუშაოს თავისი პროფესიით. სწორედ ამიტომ შენ მაგალითად როცა რაღაც მილი დაზიანდება შენ სახლში, ცდილობ, რომ საუკეთესო ხელოსანი, საუკეთესო ტექნიკოსი მოიციო და საუკეთესოდ შეაკეთო დაზიანებული მილი. სწორედ ამიტომ ჩვენ ხელს ვუწყობთ, რომ ამ ადამიანებმა ახალგაზრდებმა ასეთი უნარჩვევები შეიძინონ და როგორც წესი საუნივერსიტო განათლება რაღაც აღმაყოფილებს ის სტანდარტებს, რომლისკენაც მშობლები მიისწრაფვიან ხოლმე, თუმცა მეორე მხარეს უნდა აღინიშნოს, მეორე მხრივ უნდა აღინიშნოს ის, რომ მხოლოდ უნივერსიტეტის დამთავრება არ არის წარმატება ეკონომიკური განვითარებისა, თუ კი არ შეიძლება პიროვნება სათანადო უნარჩვენებს. სწორედ ამიტომ ეს უნდა იყოს ნარევი უნარჩვევებისა, რომლებიც არის აკადემიური და აგრეთვე პროფესიული განათლების ნარევი. სწორედ ამიტომ ყველაზე წარმატებული თემი და საზოგადოება იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი არსებობს ნარევი, როგორც უმაღლესი აკადემიური განათლების, ასევე პროფესიული განათლების. ამ შემთხვევაში თქვენ გჭირდებათ ტექნიკოსები, თუნდაც მაგალითად მანქანის შემკეთებლები, ავტომანქანის ტექნიკოსები, რომლებიც გაიქნებიან უნარნიანები და ამიტომ ბალანსის დაცვა გახლავთ მნიშვნელოვანი. მე მგონი ბატონმა საიმონმა იმდენად ზუსტად ახსნა მნიშვნელობა ამ ოლიმპიადის, თუ შეჯიბრის როგორც დავარქვა, თუ ჩვენი ნება არის დავინახეთ ნამდვილად ყოფის საჭიროება, ეს არის კვალიფიკაციის ამაღლება და სხვა ჯერს იმუნარის შეძენა, რომ სწორად წარმართოთ ჩვენი ბიზნესი სრულის ჩვენ ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა. ჩვენ მონაწილეობთ 6 პროფესიაში თუ სულ 6 პროფესია? არა, 50 ჩვენ მონაწილეობთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ავირჩიეთ ის პროფესიები, რომელიც ახლა ამ ეტაპზე შეგვიძლია რომ წარმოვადგინოთ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ეს არის კერძო სექტორის ჩართულობა. თქვენ რო ნახოთ WorldSkills International-ი, როდესაც სტარტდება, რამხელა კომპანიები არიან წარმოდგენილები. ისინი იქვე ეძებენ ამ ახალ გაზრდებს, რომ საუკეთესოები. ესე დაინტერესებულები არიან ამ სტუდენტების დასაქმებით. ამით ცოცხლობენ და ამით ავითარებენ. მათ გამოაქვთ და პრეზენტაციას აკეთებენ იმ თანამედროვე ტექნიკის, რომელიც უნდათ რომ იყოს, ასე ვთქვათ, და მუშაობდეს მათი ინდუსტრიის განვითარებისათვის. იქ თქვენ ნახავთ ვერტმფრენებს, იქ თქვენ ნახავთ დიდ ავტომობილებს, იქ თქვენ ნახავთ სერიოზული ტექნიკა გამოტანილი, რასაც ეს ახალგაზრდები მუშაობენ თანამედროვე ტექნოლოგიებით, რა თქმა უნდა, და იქვე ხდება, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების შეთვალიერება, არა აქ მნიშვნელობა რომელი ქვეყნის არის, საუკეთესოები მიიღავთ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორისთვის და ბიზნესისთვის და განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შეხება, რომ ეკონომიკურად განვითარდეს შენს და შენი ქვეყანაც რაღაც მხრივ წინ წაწია. ძალიან კარგია ეს ყველაფერი და მაყურებელს ალბათ აინტერესებს, არის თუ არა საშუალება რომ ახლა დაინტერესებულმა პირებმა მიიღონ მონაწილეობა ლევანდელ შეჯიბში, კი ბატონო, და როდის დამთავრდება თბილისში და როდის არის ინტერნეიშნალ? დიახ, სამწუხაროდ ეხლა უკვე ვეღარ შეძლებენ მონაწილეობის მიღებას, თუმცა ჩვენ ამას გავიმეორებთ იმ ასე ვთქვათ განრიგის მიხედვით, რომელიც აქვს დადგენილი WorldSkills. ამიტომ ერთი რომ დღეს კარგი ამაზე რომ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ თუ ვინმე მანამდე კვალიფიკაციის ამაღლება მოუნდება, მოვა გაზაფხულის ან შემოდგომის მიღებაზე პროფესიულ სასწავლებელში და ამის საშუალება სახელმწიფოს დაფინანსებით, სრული დაფინანსებით მას აქვს და ეს იქნება მათთვის მომზადება შემდეგ შეჯიბრში მონაწილეობის მისაღებად. და უკვე როდის არის ინტერნეიშნალი? 2018 წლის ოქტომბერში აბუდაბიში გაიმართება საერთაშორისო შეჯიბრი. ველოდებით ამ ყველაფერს და ჩვენ შედეგებს აუცილებლად გავაჩქოთ. მე დარწმუნებული ვარ და იმედ ვიტოვებთ, რომ ქართველები გასახელებენ და იქნებ მოვიწვიოთ ჩვენც ჩვენთან. თუ საპრიზო ადგილი არა, საპრიზო ადგილი არა, ყოველ შემთხვევაში კვალიფიკაცია ამაღლებულები მაინც დაგვებრუნდებენ ამაში დარწმუნებულები ვარ ჩვენ. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საერთო საუბრისთვის. წარმატებები ყველა სტუდენტს, ყველა მონდომებულ ადამიანს, ვინც ამ ოლიმპიადაში იღებს მონაწილეობას. მადლობა თქვენ. ახლა კი მაყურებელს ვუწყობ
გავუთხრათ სანამ ქრონიკის სტუდიაში გადავინაცვლებთ, რომ კიდევ ერთი საათი გვაქვს წინ იმ საინტერესო თემებზე სასაუბროთ, რაც დღეს მოუმზადეთ ჩვენს მაყურებელს. ახლა კი გავიგოთ თუ რა ხდება საინტერესო უკვე პოლიტიკურ სივრცეში. ნუცა ქავთარაძე გაგვაცნობთ სამყაროს. მიმშვიდობის ნუცა, კიდევ კიდევ ერთხელ მოგესალმებით 9 საათზე ქრონიკა განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მორიგის შეხვედრა ერგნეთში, რასაკითხებს განიხილავენ მხარეები. დეტალები რამდენიმე წუთში. საია ენერგეტიკის სამინისტროს განცხადებით მიმართავს. მესამე სექტორი გაზპრომთან გაფორმებული ხელშეკრულების დეტალებით ინტერესდება. ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგის შეხვედრა გამართება.